კურორტ ბახმაროდან რამდენიმე კილომეტრში ჰესების კასკადის მშენებლობა მიმდინარეობს. ჰესებს, რომლებიც ხუთი კაშხლისგან შედგება, მდინარე ბახვის წყალზე თურქული კომპანია აშენებს. ჰესის მშენებლობისას დიდი რაოდენობის ხეების გაჩეხვის გამო გარემოს დამცველების განცხადებით ბახმაროს უნიკალურ ეკოსისტემას განადგურება ემუქრება. საპირისპიროს ამბობენ ენერგეტიკის სამინისტროში, სადაც აცხადებენ, რომ გარემოზე მოსალოდნელი ზემოქმედება წინასწარ იყო შესწავლილი. ემუქრება თუ არა ბახმაროს საფრთხეებს, ჩვენს მთავარ გამოშვებაში ზუსტად 9 საათზე შეიტყობთ. Ну, ძალიან მცირე. რა ტერიტორია შეიძლება ეს დაახლოებით? 8 მეტრის სიგანის ზოლია სულ, მეტი არაფერი. დაგეგმილი არის 10 ჰექტარზე მეტი ტყის განადგურება, იქ არის უნიკალური ბიომრავალფეროვნება. ანუ წითელ წიგნში შეტანილი სახეობა მუხებისა, სხვადასხვა სახეობის მცენარეები და თუ კი რეალურად განხორციელდა ამ 5 ჰესის შენობა ბახვის ხეობაში, ჩვენ კუროდ ბახმაროს დავკარგავთ.